და დღის სხვა თემები ახალციხის ქართული ოცნების ოფისის მეპატრონეს ორთვიანი პატიმრობა შეუფარდეს. გიორგი მხჩიანის სასამართლო პროცესი ახალციხეში ცოტა ხნის წინ დასრულდა. ბრალდებულის ოჯახი გადაწყვეტილების გასაჩივრებას უახლოეს დღეებში აპირებს. დაცვის მხარე კი სასამართლოს დამატებით მტკიცებულებებს წარუდგენს. შეგახსენებთ, რომ მხჩიანი ორი დღის წინ დააკავეს და ბრალად კუთვნილი ოფისის უკანონო პრივატიზება წაუყენეს. გიორგი მხჩიანმა ფართი რამდენიმე წლის წინ არშად ჩახმახიანისგან შეიძინა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩახმახიანთან დაკავშირებას მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდა, თუმცა ის არც სახლში იყო და არც სამსახურში. დაცვის მხარის განმარტებით გიორგი მხჩიანმა ოფისის პრივატიზაცია კანონის ფარგლებში მოახდინა. ახალციხის რაიონულ სასამართლომ შეუფარდა დღეს აკვეთი გონისძიების სახით პატიმრობა. ხო, მიუხედავად იმისა, რომ მტკიცებულება არანაირი ისეთი არ ჰქონდა წარმოდგენილი პროკურატურას, რაც დადასტურებდა ამ პირის დამნაშავებას მოცემულ საქმეზე, მაგრამ ეს არ გაითვალისწინეს. ჩვენ შევთავაზეთ პროკურატურას გირაო 10000 ლარის სოდენობით. არ დაგთანხმდნენ რაზე დაც. დაახლოებით 10 წლის წინ შეიწყიდა ჩემმა შვილმა ეს ფართი და პრივატიზაცია გაუკეთა. შემდეგ კი ფართი გააქირავა სრულიად კანონიერად. ახლა გვედავებიან, რომ ჩვენ ამ ფართის გაქირავების უფლება არ გვქონდა. როდესაც ის გაწევდიან და შენს პარტიაში და გადაწყვეტ ამ შენობის მოქირავება, მას მაშინვე დაუწყეს პრობლემები შექმნა. მას ემუქრებოდა პირადად რაიონის პოლიციის უფროსი სამველ პეტროსანი და გააფრთხილეს პირდაპირ გააფრთხილა, რომ თუ ოფისი გაიხსნებოდა, მას დააპატიმრებდნენ.